31 დეკემბერს რადიოჰოლდინგი ფორტუნა, რადიო ფორტუნასა და ავტორადიოს დაბადების დღეებს აღნიშნავს. ფორტუნას ეთერში გასვლიდან 25 წელი შეუსრულდა, ხოლო ავტორადიოს 15. ეს განსაკუთრებულ საზემოვითარებაში აღნიშნავთ 2023 წელს, რადგან ჩვენი ფლაგმანი რადიოსადგური რადიო ფორტუნა 25 წლის გახდა, ავტორადიო კი 15 წლის. მე ძალიან მაბედნიერებს ის ფაქტი, რომ მთელი 25 წლის მანძილზე ჩვენი რადიოსადგურები მოწინავე პოზიციებს ინარჩუნებენ რადიო სივრცეში. ჩვენ მუდმივად ზრუნავთ ჩვენ სმენელზე, ვაწვდით საერთო და მიუკერძებელ ინფორმაციას, მუდმივად ვთავაზობთ ახალ პროექტებს და სიახლეებს. წელს დავაარსეთ ახალი ხმისჩამწერი სტუდია ფორტუნა რეკორდსი. ჩვენ კოლაბორაციაში ვართ უნიჭიერეს შემსრულებელთან გიორგი დათიაშვილთან. შევთავაზებთ მომავალში ბევრ საინტერესო პროექტებს. ეხლაც უკვე მიმდინარეობს პროექტი „ქართული ტალღა“, რომლის მიზანია ახალბედა შემსრულებლის აღმოჩენა და მათი მუსიკალური კარიერის ხელშეწყობა. მე მინდა ვისარგებლოთ ჩვენი ეთერის მეშვეობით და მივულოცო დამდეგ შობა ახალი წელი, სრულიად საქართველოს ბედნიერების, მშვიდობის და წარმატების წელი ყოფილიყოს ჩვენი მოსახლეობისთვის. გილოცავთ 2023 წელს ყველას, ჩვენ საქართველოს, ჩვენს პარტნიორებს, ჩვენი კომპანიის უამრავ მეგობრებს. ბედნიერების, სიხარულის, წარმატების წელი ყოფილიყოს. ბევრი, ბევრი კარგი გამოწვევა. გილოცავთ სრულიად საქართველოს დამდეგ ახალ წელს, გისურვებთ საუკეთესო სურვილებით აბსოლუტურად ყველაფერს და ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე პირველ რიგში ხარისხიან მუსიკას და შემოქმედებით წვას, რაც შეიძლება მეც და მეც. რაც შეეხება ჩვენს გეგმებს, რადიო ფორტუნა GD Production და Fortuna Records-ის ფარგლებში გავაკეთეთ ახალი ხმისჩამწერი სტუდია, სადაც ბენდებს და ცოცხლად შემსრულებელ არტისტებს მოვემსახურებით უმაღლესი ხარისხით. მე მგონი პროექტებით ვიტყვით ძალიან ძალიან ბევრ კარგ საქმეს. ტრადიციის სამებრ 31 დეკემბერს რადიო ჰოლდინგი ამ მნიშვნელოვან თარიღს აღნიშნავს. რადიო ჰოლდინგს ესტუმნენ შოუ-ბიზნესის ვარსკვლავები, მეგობრები და პარტნიორები. რადიო ჰოლდინგი ფორტუნა 4 რადიო სადგურს აერთიანებს: ფორტუნა, ფორტუნა პლუსი, ავტორადიო და არ დაიდარდო. ჯამურად მათ რადიო აუდიტორიის 60% უსმეს. ძალიან ბედნიერი ვარ და თუკი საქართველოსში ვარ 31-ში ყოველთვის აქ ვარ, იმიტომ რომ ეს არის ფაქტიურად ჩემი სახლი, უძვირფასესი ადამიანები მუშაობენ აქ და მუშაობენ კი არა, ცხოვრობენ ფაქტიურად და ეს არის ჩემი სახლი, არის ჩემი ბედნიერება, ჩემი სიკეთე, ჩემი სიხარული და როგორი გახარებულიც ახლა ვარ, ასეთი გახარებული მინდა მომავალ წელს იყოს ჩემი საქართველო რა. დაგლოცავთ სიკეთეს, სიხარულს, ბედნიერებას და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. ჩვენ ძალიან საყვარელ რადიო ფორტუნას ულოცავთ 25 წლის იუბილეს. ასევე ავტორადიოს 15 წლის. ძალიან ლამაზი დღეა, ძალიან ბედნიერი დღეა და მინდა რომ, რა ვიცი, აი ძალიან ბევრი წელი, მრავალი წელი მუდამ იყოს ესეთი წარმატებული და გემოვნებიანი და გადასარევი, როგორიც არის ჩვენი. და გაჟღერებული იყოს ძალიან ძალიან მაგარი და ძალიან გემოვნებიანი მუსიკა, რაც აქ ამ დროს არის ამ რადიოში და მინდა წარმატებები უსურვო ამ საოცარ გუნდს, ძალიან საყვარელ ადამიანებს და რაც ყველაზე მთავარია, საუკეთესო წელი ყოფილიყოს 2023 წელი. გილოცავ დამდეგს ახალ წელს, შობას და ძალიან გუყვარხარ რადიო ფორტუნა. რა თქობა, ფანტასტიკური, რა თქმა უნდა, საახალწო რადიო ფორტუნას გულოცავ 25 წლის იუბილეს, ავტორადიოს 15 წლის. რა თქმა უნდა, ყოველთვის აქ მოდივარ ჩემი ახალი სიმღერის პრემიერისთვის და ჩემი სიმღერები აქ ტრიალებს, მიყვარს ფორტუნა ძალიან. გილოცავთ ყველას ახალ წელს, სიხარულის, სიყვარულის, ბედნიერების და რაც ყველაზე მთავარია, ჯანმრთელობის მომტანი ყოფილიყოს 2023 წელი ყველა ჩვენთაგანისთვის. გულოცავ ფორტუნას, თლიან ჰოლდინგს, დამდეგ შობა ახალ წელს. მინდა უსურვო ისეთივე გვერდში გომი ყოფილიყოს, როგორც აქამდე იყო მუსიკოსების მიმართ. ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ ისინი მუსიკოსებისთვის და პირადად ჩემგან ძალიან დიდი მადლობა და მინდა უსურვო აი რამდენი წელიც აქამდე იყო 100ჯერ მეტი იყოს ჩვენს გვერდზე და გვახაროს და გასმენინოს ესეთი მაგარი მუსიკა და ძალიან ჯამთელად ბედნიერად თლიან ჯგუფსთან თელ თანამშრომლებს ჩემგან ძალიან დიდი მილოცვა და წარმატება. აქვე შეგახსენებთ, რომ ვებპლატფორმა ფორტუნაჯი მომხმარებელს თავაზობს კონტენტის ფართო სპექტრს: აუდიო, ვიდეო, ტექსტურ ინფორმაციას. გარდა ამისა, ჩვენი 4-ვე რადიო სადგურის ლაივში მოსმენაა შესაძლებელი. უმოკლეს დროში ფორტუნაჯი ინტერნეტ სივრცეში მილიონ ნახევრიანი უნიკალური აუდიტორია შეიძინა.